გადავწყვიტეთ დილა დაგვეწყო ექშენით და გადავიღეთ Ford Mustang-ი. ამერიკული კუნთები ამ ფრაზის გაგონების შემდეგ ყველას წარმოგვიდგენია რატომღაც Ford Mustang-ი. და ნამდვილად ეგრეა. ამ ავტომობილს გააჩნია ძალიან დიდი სიმძლავრე, რის გამოც ავტომოყვარულებში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. სანამ რაიმე საინტერესო შემოგთავაზებთ ამ ავტომობილით, მინდა გაგიზიაროთ ის ემოცია, რაც ამ ავტომობილს ნამდვილად გააჩნია და ის ემოცია, ის დიდი სიმძლავრე, სანამ ავტომობილში მოთავსდები და დაქოქავ, მანამდე ციგზნობა. როდესაც სალონში მოთავსდებით, აბსოლუტურად სხვა განწყობა გეუფლებათ. ავტოდრომის შემდეგ გადავწყვიტეთ Mazda CX-30-ით თოლში გაგვესეირნა. დღეს ტესტ დრაივზე ყავს Mazda CX-30. როგორც Mazda-ს ჩვევია, ეს ავტომობილიც საკმაოდ კარგად გამოიყურება. ძალიან ლამაზი ფერის არის და არის ძალიან აგრესიული. აი ეს ვიზუალი, აი ეს ფარები, აი ეს ცხაურა, რომელიც ძალიან ავსებს ამ ავტომობილს და რაღაც ერთგვარ სპორტული ავტომობილის ვიზუალს აძლევს. მე ძალიან მომწონს. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს ავტომობილი არის აღჭურვილი 4-ვე წამყვანი თვლებით, არის 2-0 ბენზინის შიდაწვის ძრავი, ავტომობილი აღჭურვილია ავტომატური გადაცემათა კოლოფით, 100 კილომეტრზე მოიხმარს დაახლოებით 6-დან 7 ლიტრამდე ბენზინს. რაც შეეხება ექსტერიერს, მე ძალიან მომწონს. საკმაოდ აგრესიული ვიზუალი აქვს, საკმაოდ ლამაზი და მოხტენილი დისკები აქვს, ასევე ძალიან მომწონს მისი უკანა ნაწილი, ფარები, რომელიც Mazda გამოაყოლა თავის რამოდენიმე მოდელს და ერთ შეხედვით გგონია, რომ ეს ფარები ყველა ერთმანეთს გავს, მაგრამ ძალიან განსხვავებულია და რაღაც პატარ-პატარა დეტალებით ერთმანეთისგან განსხვავდება. აკ გიორგის ცოტა ბოროტად ვეხუმრეთ. ვიდეოში იყო რაღაცა, რომ ანუ კაც თუ ჯდება შიგნით კარიარიკეტება შანსი არის დაცვის თემაში, აი ხო მაგალითად რო ჩახტე შიგნით ხო და კარი დაიკეტეს რა. გამომიშვით ბიჭო. ე, სად მიდიხარ? გამომიშვი. აუ დაღამდა და გამომიშვით ბიჭო რა. გლების ხმა მესმის, გამომიშვით. გადაცემაში აღარ მოიქცევი ცუდად. უძდელობებსაც აღარ ვიტყვი გადაღების დროს. გამომიშვით რა. საღამოს წავედით საქართველოს საავტომობილო ფედერაციის გალა დაჯილდოებაზე, სადაც 2020-2021 წლის საუკეთესო ავტომბრბოლელები დააჯილდოვეს. ასევე გავათამაშეთ Tegeta Motors-ის 3 საჩუქარი, რომელიც იყო დასტრებაზე და სტუდიაში ვინც პირველი მოვიდოდა საჩუქარსაც ის მიიღებდა. სტუმრად გადაცემაში ყავდა საქართველოს ქალთა ავტოსპორტის ფედერაციის პრეზიდენტი ანუკა ნაკაშიძე. აიქცევა. ასევე არ უნდა გამოგჭეს გადაღების დროს მიმდინარე კურიოზები, რომელსაც მაყურებელი მხოლოდ წელიწადში ერთხელ ნახულობს. წინასაახალწლოდ. იატო სპორტული მანქანა. მიზა მე Mercedes-ი ვიმიზნებ რაღაცა. აუ მეცინება. რომის პაპი რომ მოდის გელენდვაგენით ეგმეჩი. ის არ შეიძლება. მე მაქვს ერთი კიხვა კიდე ესეთი, ანუ ავტოკინოს იდეა მომეწონა ძალიან. ანუ ვინც მოვა და გააჭა საზასაო ფაქტი თუ იყო? ხო, რა თქმა უნდა, ახლა ავტოკინოს მიმულია ეგ რა, ანუ ისეთი ყურე გვაქვს რა, ანუ ისეთი ყურე არის რომ მოფარებული. კი, უცხო თვალი, უცხო თვალი არ ხედავს. ძალიან მომეწონა კომბინი.
Few moments later. ჩემი ფორდი ხარ ნიკა. ეთილა დღე იყო, მოგიყვები როგორ დაანბადა ეგებია. ცოტათი პატარა ზიანი მივაყენე წინა ბამპერს. მე დიდი რიტო გამოძა მაინც ეს სამასუდები. არ მაინტერესებს. შენ შეგიძლია იყიდო აუტ რომელიც გახდება შენი ოჯახი, შენი უსაფრთხოების გარანტი და შენი დედა. ამ ყველაფერს აუ რა ხარ ტრაქს უყურე. ირაკლი, როგორც ვთქვი, ინფლუენსერი გადაიღე. კი ბატონო. ვინ გადაიღე? დედაცარ გვარი არ მოსოს. მელუდ მელაძესთან და ნოდო კოდუასთან ერთად გადავწყვიტეთ ახალი წლის განსხვავებულად მოლოცვა თქვენთვის.